და პირმინდა აქ ინიციატივით გამოვიდე. რომ თქვენ ეთერში და სხვა ეთერებში გადის ძალიან ესე თქვა არაეთიკური რბილად რო თქვა, სარეკლამო რგოლები და ჩვენ გვამკობენ მე პირადად ესე თქვა სიტყვა მევახშეთ. მე მინდა მოსახლეობას უთხრა რომ განუმარტო სიტყვა მევახშე რას ნიშნავს? სიტყვა მევახშე ნიშნავს ქართული განმარტებითი ლექსიკონით პირი, კერძო პირი, რომელიც სესხულოს მეორე პირს ესე თქვა თანხას და ამით ნახულობს სარგებელს. ამიტომ მე გამოდივარ ინიციატივით, რომ საქართველოსში მსგავსი საქმიანობა, რომელიც არალეგალურია, იქნას კანონით დასჯადი. აი ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო. ამიტომ ახალი ინიციატივა გააჩნია. მეორე ინიციატივა მინდა მოუწოდო ყველა ოპოზიციას, რომ შეეშვით უცენზურო და უეთიკო თავდასხმებს ყველაზე, თუნდაც ოპოზიციაზე. თუ გვინდა რომ ნორმალურ ქვეყანაში ვიცხოვროთ, ერთხელ და სამუდამოდ ლექსიკონი დავხვეწოთ, ვილაპარაკოთ საქმეზე, ჩვენი აზრები ვაჭიდაოთ ერთმანეთს, მაგრამ ერთმანეთს შეურაცხმას ნუ მოვაყენებ. იმიტომ რომ ეს არის კიდევ იმერო ქვეყანა ვერ განვითარდება. ჩვენ გვიყურებენ ახალგაზრდები, გვიყურებენ ბავშვები და უბრალოდ ერთხელ სამუდამოდ რაღაცას დაუსვათ წერტილი და თქვათ რომ ჩვენ გადავდივართ ეთიკურ ნორმალურ პაექრობაზე.